უკვე მრავალი წელია ბათუმის შავი ზღვის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი ამტკიცებს თავის მნიშვნელობას, როგორც მაღალი დონის კულტურული პლატფორმა. აღსანიშნავია და საამაყოა, რომ ფესტივალი იმართება საქართველოს პრეზიდენტის და იუნესკოს პატრონაჟის ქვეშ, რაც ხაზს უსვამს კიდევ ერთხელ ღონისძიების განსაკუთრებულ მნიშვნელობას. ჩვენი რეგიონი ყოველთვის იყო მრავალფეროვანი და კულტურული შემოქმედების ცენტრი, ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ პროექტების მხარდაჭერა, რომელიც აძლიერებს ჩვენს ქვეყანას და რეგიონის კულტურულ სახეს და ქმნის ახალ შესაძლებლობებს, რა თქმა უნდა. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა პროექტის განხორციელებაში, მინდა ასევე განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო საქველმოქმედო ფონდ ლირას დამფუძნებელს ქალბატონ ელისო ბოლქვაძეს, რომელიც დღეს წარმოადგენს აჭარის მთავრობას, გახლავთ კულტურის მინისტრი და მინდა წარმატებები უსურვო ამ მნიშვნელოვან საქმეში. მე დარწმუნებული ვარ, მსგავსი ღონისძიებები, საერთაშორისო ფესტივალები, კულტურული ღონისძიებები მისცემს შესაძლებლობას ჩვენს მხარეს კიდევ უფრო გაამყაროს პოზიციები როგორც კულტურული ცენტრი. გიორგი ფართენაძე, რომა შაინიძე, ბაატა ჭურკველიძე.